ძალადობის გამართლება გუშინ მოვისმინეთ, ვისგანაც მოვისმინეთ. ვიცე-პრემიერის მხრიდან? თუნდაც ვიცე-პრემიერის მხრიდან, გინდა კობახიძის მხრიდან, ვინც უნდა თქვა, გინდა ნაციონალმა თქვას. ყველანაირი გამართლება ძალადობისა არის დაუშვებელი. ის რომ გუშინ კალაძე არასწორად ლაპარაკობდა და კობახიძე რომ წარმოუდგენლად არასწორად ლაპარაკობდა, ჩემში არ იწვევს არანაირ ერთს. დამნაშავეები უნდა გამოვლინდეს. დიდი პრობლემა მათი პოვნა არ არის. ეს იყო ხალხი, რომელიც სპეციალურად ჩავიდა ხალხის საცემად და ზუსტად იცოდნენ, ვინ უნდა ეცემათ და რომელ საათს. ამიტომ ამ დანაშაულს ჭირდება გამოძიება და დაჟე. ქვეყნის საერთაშორისო იმიჯს, რა თქმა უნდა, ეს დადებით შტრიხებს არ შეძენს და ამიტომ აქ ვფიქრობ, რომ ხელისუფლების ვალდებულებაა, რომ ყველა კითხვას, რომელიც ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის გარეთ არსებობს, პასუხი გაეცეს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, გვქონდეს იმის გარანტია, რომ ეს არჩევნები ჩატარდება მშვიდობიან და ძალადობისაგან თავისუფალ გარემოში. შესაბამისად, იმისთვის, რომ აი ესეთი ტიპის გარანტიები გვქონდეს, მნიშვნელოვანია, რომ მსგავსი ტიპის ინციდენტები იყოს ძალიან სწრაფად გამოძიებული და ყველა დამნაშავე პირი, ყველა პასუხისგებელი პირი მიეცეს პასუხისგებაში.